საბჭოთა კავშირსა და კომუნისტური ბლოკის ქვეყნებში მიწისქვეშა გადასასვლელი ფართოდ იყო დანერგილი. ამბობენ სამხედრო მიზნებიც ჰქონდაო ომიანობის თუ ქალაქის დაბომბვის დროს ხალხი თავს შეაფარებდაო. ზოგადად ტოტალიტარულ ქვეყნებს ახასიათებთ უფსკრულისკენ მიდრეკილება. გვირაბების, ქალაქების მშენებლობა. საბჭოთა კავშირი რომ დაინგრა, მიწისქვეშა გადასასვლელების უმრავლესობა იაფასიანი საქონლის სავაჭრო ზონად იქცა. მათხოვრებმაც იმატეს. ხელისუფლება თვლიდა, რომ მათხოვარი მიწისქვეშ ნაკლებად ამახინჯებს ქალაქის იერსახეს, ამიტომ მათ მიმართ ნაკლებად მკაცრი იყო. პრინციპში ძველმანების გამყიდველების მიმართაც აქვე სახელდახელოდ რომ ვაჭრობდნენ მიწისქვეშა გადასასვლელების კიბეებზე. თბილისში მაგალითად ქონდა მიწისქვეშა გადასასვლელი, სადაც ჩასვლა უბრალოდ სახიფათო იყო, გმირთა მოედანზე. ეს გადასასვლელი ისეა დაპროექტებული, რომ ადამიანს რამდენიმე, ასე ვთქვათ, სივრცის გავლა უწევს, თან ისე რომ არ იცის რა დახვდება გვირაბის ბოლოს. Nache. Samori MC had dig massive. კახაკალაძე ისის იყო შეუდგა ქალაქის მერის მოვალეობის შესრულებას, რომ ხარი დაუჭერა თბილისში ეგრეთ წოდებული სტრიტარტის ფესტივალის ჩატარებას. შეირჩა 30 მხატვარი, რომელმაც გმირთა მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელი მოხატეს. მაშინ კალაძემ აღნიშნა, რომ მერია ხელს შეუწყობს ხელოვნების ამ შედარებით ახალი დარგის განვითარებას. ესე იგი, ხელისუფლებამ განაცხადა დავეხმარებით მხატვრებს, რომლებიც ქუჩაში კედლებზე ხატავენო. გამოდის, რომ ხელისუფლება უნდა დახმარებოდა მხატვრებს, რომელთა საქმიანობას ანონიმურობა ოფიციოზისგან გამიჯვნა. ზოგჯერ კი უბრალოდ ხულიგნობა განსაზღვრავდა. ფაქტობრივად ეს სტრიტარტის განვითარების შეჩერებას უფრო გავდა. საქართველოს მოქმედი კანონის მიხედვით ადმინისტრაციული ორგანოების შენობების ფასადებზე, აგრეთვე მათ მიმდებარე ტერიტორიაზე, მათ შორის ფეხით მოსიარულეთა და სატრანსპორტო საშუალებების სავალ ნაწილზე, სხვადასხვა სახის წარწერების, ნახატების, სიმბოლოების თვითნებურად შესრულება დასჯადია და 500 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეკფონდიდან თუმცა ქართველმა პარლამენტარებმა გამოხატვის თავისუფლების ეს შეზღუდვა საკმარისად არ მიიჩნიეს. ზაზა გაბუნიამ დაწერა კანონპროექტი, რომელშიც ცალკეა გამოყოფილი თბილისი, ანუ ქვეყნის დანარჩენ ტერიტორიაზე ჯარიმა იგივე რჩება, თბილისში კი ორმაგდება და 1000 ლარი ხდება. როგორც ჩანს, საქართველოს დედაქალაქის განსაკუთრებული მნიშვნელობის გამო, დედაქალაქის ესთეტიკურ სახეს განსაკუთრებით უნდა გაუფრთხილდეთ და არ დავამახინჯოთ. უამრავი ადგილები იქნება გამოყოფილი ქალაქში, სადაც შესაძლებელი იქნება სტრიტ არტის ხელოვნებს მიეცეს შესაძლებლობა და პირადად მე ვარ ადამიანი, ვინც ამ მიმართულებით, ასე რომ ვთქვათ, ლობირებს. წუთში აიღებდნენ და წაშლიან იმას, რასაც მთელი დღე აკეთებდი, ხო? კი, ალბათ, მაგრამ გული დაგწმომია. ალბათ 1-2 თავიდან კი, მაგრამ მე მივხვდი, რომ არ უნდა დამწყდეს მაგაზე გული. ანუ ესეც ერთ-ერთი ხიბლი არის სტრიტარტის, რომ რაღაც მალფუჭებადი პროდუქცია. ნაგვის ურნების მოხატვა გაგოშამაც არაერთხელ სცადა. თანაც სულ განსხვავებულად.
ამას ქვია ნაგვისგან ყვავილის შექმნა. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო პროცესი ნებისმიერი მხატვრისთვის. აი ხა რომ უყურებთ ამ ვიდეოებს, არის დაინახე რომელიმე ისეთი ნამუშევარი, რომელიც აღარ არსებობს. კი. მართლა? თითქმის არც ერთი აღარ არის ნამუშევრები, რაც ნახეთ ახლა. ვინ გაანადგურა? აი ეს კანონი რომ გაამკაცრეს თუ კანონი რომ მიიღეს მაგის მერე? არა. მე მგონი, მაგაც არის რაღაც დაჯგუფებები, მე როგორც შევამჩნიე, ხო, არის მაგალითად რელიგიური კუთხით შლიან. სიტყვაზე თუ სადმე ტექსტში არის სიტყვა ღმერთი ან თუ რაიმე ნახატში ისეთი რაღაც არის, რაც რელიგიურ ჩარჩოში არ ჯდება, ეგეთ რაღაცებს შლიან. ოდესმე დაგინახავს რომ შლიან? არა, არ დამინახავს ეგ. ხამეაკეთებენ ამას. არ ვიცი, შეიძლება. და მე ვიცი რომ ბავშვები შლიან ხოლმე ძირითადად, თქო ცელქობენ. იცი რომ მეც ესე მეგონა, მაგრამ შემდეგ ისე არის ამოშლიო, იმას ესე ბავშვი ვერ წაშლის. სიტყვაზე ბავშვის ფიგურა არის შემოხაზული თავიდან ბოლომდე და მასე ბავშვი არ წაშლის. გამიზნულად გაფუჭებული. თუმცა ეგეც საინტერესო არის. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და ის საინტერესო არის რას შლიან ყველაზე მეტად სიტყვა ღმერთი თუ არის. რელიგიურ, ხო, არა მარტო ღმერთი, რაღაც რელიგიური კონტექსტი სადაც არის მაგებს შლიან და რაც დავაკვირდი კიდე აი რუსეთის რაღაც ანტიოკუპაციური მესიჯები არის წაშლილი კიდე რამდენიმე, ხო? ხო და ეგეც არ ვიცი რა თქმა უნდა. არ ყოფილა შემთხვევა რომ კომენტარებსაც უკეთებენ ზეთ. ნუ თქვა გინება არის. ანუ წარწერას დაურთავენ ხოლმე ნახავს. კი არ შლიან არა მე. ხო, გინება არა, მაგრამ ყოფილა ეგეთ შემთხვევაში. ეგ ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ეგეც ცალკე მიმდინარეობა რაღაც. ეს თვითონ იღებს მონაწილეობას, ხო, ნამდვილად შეიძლება ასე ითქვას ამ კომპოზიცია თუ რა. აი მე მგონი რომ საერთოდ სტრიტარტი დღეს თუ პოპულარულია, ზუსტად მაგან განსაზღვრა, რომ სხვა ხელოვნების მიმდინარეობიდან განსხვავებით ეს არის ინტერპრეტირებადი და არის ძალიან ღია ხალხისთვის. კომუნიკაბელური ქუჩაში, ხო, სოციალური საჯარო სივრცეში. ანონიმურობა. საუკუნეების მანძილზე ყველაზე გენიალური ნამუშევრები. ფრესკები, ქანდაკებები, ჩუქურთმები ანონიმმა მხატვრებმა შექმნეს. ისინი თავიანთ გვარს არ აწერდნენ თავიანთ ნამუშევრებს. და არა იმიტომ, რომ ეშინოდათ, თუმცა ასეთი მაგალითებიც არსებობს ალბათ. არამედ უფრო იმიტომ, რომ არ უნდოდათ თავის ხვაზე მაღლა ეკრძნოთ, ოსტატებად ეკრძნოთ. დამეთანხმებით ალბათ, რომ ეს ამბიციურობა თუ ამპარტავნობა აუცილებლად თანახლავს ხოლმე ნებისმიერ შემოქმედებას. ყველას უნდა გვარი დატოვოს თავის ნამუშევარზე. ერთი პერიოდი მქონდა მაგის მუღამი, რომ რაღაც ანონიმურად მეხატა. თავიდან არ ვაწერდი საერთოდ გვარს, მე დავიწყე, იმიტომ რომ მე მგონი, ეს ნიშა ჯერტი ათვისებული აქვს სხვა მხატვრებს და მე მგონი საქართველოში უფრო ის თემა არის სალაპარაკო, ძალიან ბევრი თემებია, რაზეც შეიძლება ლაპარაკი და ანონიმობაზე არ არის ლაპარაკი საერთოდ. და მათ შორის შეიძლება ისეთი თემებიც, რომ ისეთ თემაზე ლაპარაკი, რომ იცი რომ არ აგიგრძალავენ. ნუ ამას ვამბობ ეზოპეს ენაა მეთქი. გადაკვირით მაინც თქვა ის რისი თქვანს გინდა. რა თქმა უნდა. ამიტომ ეხლა რომ ქუჩაში გავიაროთ, ჩვენ პრინციპში პოლიტიკური ხასიათის სტრიტარტი არ არის, ხო? აი თავისუფლება ცოტნე გამსახურდია. იყო ეგ შეგვიძლია თქვა რომ ეგეც იყო ხელოვნება. კი, რა თქმა უნდა. აი ეხლა გამახსენდა ზუსტად მე დენიელ ბლეიკში რო არის ყველაზე ესეთი დამამახსოვრებელი თავის პრობლემას რო წერს. კი. ეგ არის ზუსტად რა. ეხლა დააჯარიმებდნენ დენიელ ბლეიკს. ალბათ, ხო, ბრიტანეთში ძალიან დიდი ჯარიმებია. ისე დააჯარიმებდნენ. ხო. ხო, მაგრამ რეალური პიროვნება რა ყოფილიყო, ალბათ კი. ხო. ან შეიძლება დაეტოვებინათ, ალბათ ქალაქის მერს გააჩნი. ხო, მაგალითად. მე რატომაც გონია, რომ ადამიანები, რომლებსაც ქალაქის მოხატვა უყვართ, უაღრესად კეთილი და უპრეტენზიო ხალხია. ისინი ქმნიან სიამოვნებისთვის და არა სახელისთვის. სილამაზისთვის და არა ეგრეთ წოდებულ სახელოვნებო სამყაროში თავის ადგილის დამკვიდრებისთვის. გაგუშამ საოცარი რამე გითხრა.
დიდად არ მანაღულებს და ეს ჩემთვის დრამა არაა, თუ კი ჩემს ნამუშევარს ამდენი რო ვიწვალე და ვაკეთე, მოვლენ და წაშლიანო. ან ვინმე რაღაცას გადახატავს და დამიმახინჯებსო. როგორც ჩანს, მისთვის თავად კედლის გაფორმების თუ კედლის გაცოცხლების პროცესია სიამოვნება. მამუკა ჯაფარიძე ერთ-ერთი პირველი არტისტი იყო, რომელმაც ჯერ კიდევ 80-იან წლებში ივერიის მიწისქვეშა გადასასვლელი მოხატა. როგორც მე მახსოვს, ეს იყო 87 წელი. ვარსდები, მაშინ ეს რესპუბლიკის მოედანზე ის გააკეთეს მიწისქვეშა კომპლექსი და ტონი კალანდარიშვილი იყო, არის არქიტექტორი, იყო და მაგან დაგვაპატიჟა ახალგაზრდა მხატვრები მაშინ ახალი დამთავრებული ხონა აკადემია და იქ მარჯანიშვილის თეატრში სახელოსნოში მოღვაწეობდეთ რა იქ რაღაც. დაგვაპატიჟეს რომ რაღაცა გავაკეთებინა და მაშინ ჩავედით რამდენიმე მხატვარი და იქ ცხოვრობდით რამდენიმე კვირის მანძილზე და მუშაობდით და მოვხატეთ აი ეს გადასასვლელები რა. მე ქვედა სივრცე ავითვისეთ, სულ ქვემოთ იყო კიდე დიდი დარბაზი და ესეც რაღაც ეს ალტერნატიული ხელოვნების ის ავით იყო რა შეკრების ადგილი რა. ცენტრს ვერ დავარქმევ, მაგრამ თბილისში რამე თუ ხდებოდა ვიმეს თუ სადმე ქალაქში გამოსვლა უნდოდა სადმე ვიღაცის შეხვედრა იქ მოდიოდნენ და იქ იყო როგორც მაშინ რამეს ტუსოვკა. საღებოებს ვასხავდით ვედროებით, მე ფუნჯებით, კატოკებით, რა ვიცი რაღაცის და უცბად მოხდა რაღაც ძალიან ისეთი ალქიმია რა და ამაზეც ეს ძალიან სამბეჭდავი იყო, იმიტომ რომ ესეთი რაღაც ცოტა ნაცრისფერი და ესეთი აი მძიმე აურა, რაღაც გაქრა და რაღაც განათლა და რაღაც ვავში და ვიგზენით თავი რომ რაღაცა მისიას ვასრულებდით რა. კეთილ მისიას რომ ვაწწმინდავდით ამ დემონებისგან რა. დაბუდებული დემონებისგან ამ გარემოს და საკმაოდ ესეთი რადიკალური რაღაცებიც დაიხატა მახსოვს ეს ნიკო ცესლაძეს ქონა ესეთი კაცი დიდი ერეგირებული პენისით და აი მაგაზე ჩერდი უკვე ვერ უძლებს ენვაკ იმას. თან ის იყო ეგ მან მაგის ხატრული გაფორმებას აკეთებდა ზურაბ კონსტანტინოვიჩი წერეთელი და იმას ქონდა რაღაცეთი ეკლესიები და დიდი ისინი აქვია ვიტრაჟები და აი და ხუი და აი ამის ფონზე იყო ძალიან ესეთი რა ხულიგნური აი ამ დამოკიდებულებასთან მიმართებაში და ხო მაშინ ეგრეც გვინდოდა იმიტომ რომ ცოტა რა დროა ხო ხდებით დაიშლება საბჭოთა კავშირი ახალი ის არის რაღაცეთ გაღიზიანებული თაობა ვართ გვინდა რომ ჩვენ თავი რაღაცნაირად ახალი ხმით დავანახოთ იმიტომ რომ ხო და თან ესეთი ცოტა ჩაკეტილი ჯგუფი რომელიც რაღაც გვინდა რომ გამოვშდეთ და რაღაც აი ეს ჩანდა რა მე თვითონ მკითხა აი იმ დროს ბევრმა დაინახა რომ ეს რაღაცა მოძრაობა რაღაცა ხდება რა ესეთი ალტერნატიული რა ასია თუ ისე სტრიტარტის აღორძინება გასული საუკუნის 60-იანი წლების მეორე ნახევარში უფრო დაიწყო ამერიკაში და ეს პროცესი გაგრძელდა 70-იან წლებში განსაკუთრებით ნიუ-იორკში ქალაქის კედლები დაიფარა მოხატულობით და არა მარტო კედლები, ნაგვის ურნებიც კი. ის 60-70-იან წლებში ბუმი როცა იყო გრაფიტის, ესეთი საპროტესტო გრაფიტის, მაშინ ტექნოლოგიები, გრაფიტის ტექნიკების განვითარებასთან ერთად ჩამოყალიბდა ერთგვარი კოდექსიც. ანუ დაუწერელი კოდექსი, სადაც გრაფიტისტებს ჰქონდათ საკუთარი ესეთი ღირსების მატარებელი წარმოდგენები საკუთარ თავზე და ამას ატარებდნენ, ახორციელებდნენ საკუთარ ქმედებებში. მაგალითად, ნამდვილ გრაფიტისტად არ ითვლებოდა ის, ვინც სხვის საკუთრებას შეეხებოდა და არ იმუშავებდა ნეიტრალურ ტერიტორიებზე. მაგალითად, ისტორიულ ძეგლს გააფუჭებდა, ესეც ითვლებოდა უღირს აქციელად ნამდვილი გრაფიტისტისთვის.
ხა ჩვენთან ესეთი ტიპის გრაფიტი, ნუ ხა 60-70-იან წლებში აქ საბჭოთა კავშირი იყო და წარმოუდგენელი იყო ესეთი რამის განვითარება. ნუ აქ რა ფორმებიც არსებობდა, ეს უფრო ესეთი ვანდალური იყო და ესეთი პრიმიტიული თვითდამკვიდრების მოთხოვნილების გამომხატველი, სადაც ადამიანი უბრალოდ წარწერით ან საკუთარი სახელის წარწერით უბრალოდ აფიქსირებდა თავის იქ ყოფნას. ამას ადასტურებდა და ტოვებდა ერთგვარად კვალს და სხვა გზავნილები ნაკლებად იყო. ნუ იშვიათად ალბათ წარწერები, რომელიც შეიძლება უფრო დისიდენტურ განწყობასაც გამოხატავდა, მაგრამ ეს ძალიან იშვიათი იყო და მომენტალურად აქრობდნენ რასაკვირველი. ხელოვნებაცოდნეები გრაფიტის პოპ კულტურის ერთ-ერთ სახეობად მიიჩნევენ. თუმცა პოპ კულტურა სულაც არ ნიშნავს პოლიტიკურ სიმწვავეზე უარეს თქმას. ხათუნა ხაბულიანი ამბობს, რომ საქართველოში გრაფიტმა უფრო მარკეტინგული ხასიათი მიიღო და ნაკლებად იყო მწვავე, პოლიტიკურად მწვავე. ძალიან გავს აი ტატუს ისტორიის განვითარებასაც, ხო? ადრე ტატუს სრულიად სხვა შინაარსები ჰქონდა და დღეისათვის ეს უკვე გადაიქცა პოპკულტურის სახეობად. იმართება ფესტივალები, ხო? და იმართება რაღაცა სხვადასხვა ესეთი დიდი გამოფენები და შოუები, სადაც ამას აკეთებენ. ასევე ხდება, მე მგონი საქართველოშიც იყო სტრიტარტის ფესტივალი. და პროექტები, რომელიც მთლიანად სტრიტ არტისტების ნამუშევრების პრეზენტაციას ემსახურება, ხო, ბათუმშიც იყო. უკანასაც ხედავ, ეგ არის უბრალოდ მხატვრული დოკუმენტაცია იმ აქტის, რაც გავაკეთე. ეგრეთ წოდებული მარშრუტკისგან ვიღებ გამონაბოლქვს ფურცელზე, ვაგროვებ და მე ვგზავნი წერილით ბატონ კახა კალაძეს. იდეა იმაშია, რომ ძალიან მინდა რომ ამ მარშრუტკების ხმა მიუვიდეს ბატონ კახას და გაიგოს რას გრძნობენ ეს მარშრუტკები და როგორ არიან საერთოდ. გასრომ ისე შეუძლია? უცხარი რა. როგორ არ უნდა მოგინდეს ქუჩაში ხატვა და რაღაცის დაწერა, სადაც ყველა ნახავს და კითხულობს შენ აზრს. მე ვფიქრობ, მაინც უნდა იცოდე სად უნდა დაწერო და სად არა და ძალიან სწორია რომ ჯარიმები არის, იმიტომ რომ შენ თვითონ როცა ხატავ ქუჩაში და არ იცი რაზე ხატავ, ეგ ცოტა ცუდია. ხანდახან ეგ უნდა ისჯებოდეს კიდეც. მაგრამ თუ იცი საერთოდ სად უნდა დაწერო, რა არის შენი ჟანრის ესთეტიკა და ასე შემდეგ, ხო, რას ხატავ, ეგეც უნდა იცოდე და სად. 4 ივნის ბარათაშვილის ხიდზე გაჩნდა გრაფიტი, რომელიც ხორავას ქუჩაზე მომხდარ მკვლელობას და გამოძიების მიმდინარეობას ეხმაურებოდა. 14 წლის 13 წვრილობა და 0 მკვლელი. ამ წარწერით ავტორმა ბოლოდროინდელი მოვლენები გააპროტესტა. 5 ივნის მერიის წარმომადგენლება ნახატი, მე ყოველ შემთხვევაში ასე ვიცი და არის თუ არა ეს ასე ჩვენი სტუმარი დაგვიდასტურებს, თეთრი საღებავით გადაღებეს მხოლოდ ის ნაწილი, რომელზეც იყო ასეთი წარწერა გაკეთებული. კალაძემ რო წაიყვანა მხატვრები, გვერდთან მოედნის ქვეშ გადაწყვეტეს აი ამ მიწისქვეშა გადასასვლელის გაფორმება, ხო? იქ საინტერესო არის დაუკვეთა თვითონ ნამუშევრები თუ აი რაც გინდათ ის გააკეთეთ. არა, მე მგონია არ დაუკვეთა, უბრალოდ იქაც იქნებოდა ის მოტივი, რომ რაღაც პოლიტიკური ნიშნით არ გაკეთებული ან სოციალური ნიშნით. ეგ მესეჯი იყო, იმიტომ რომ ერთ-ერთ ბიჭს გადააშლევინეს როგორც მახსოვს. რა შედეგი მოაქვს კანონის გამკაცრებას? თუ კი მხატვარი სანამ რამეს მოხატავს, ხელისუფლებისგან უნდა იღებდეს ნებართვას, იკარგება მთავარი, რაც სტრიტ არტს ყველა სხვა ხელოვნებისგან გამოარჩევს.
ესაა სპონტანურობა. ფედერაცია კარგად ჟღერს და მე მგონია რომ მუშაობს რა, თორე რეალურად ვართ აიპი, ხო? არა კომერციული ორგანიზაცია და მაგას უსვამთ ყველაზე უფრო ხაზს რა. არქიტექტურულად ვიცი რომ ყველაზე სწრაფი, ყველაზე თვალსაჩინო და შედარებით იაფი ურბანული რეაბილიტაციის სახეა. აი, სულ რომ მინიმუმზე დავიყვანოთ ამ ხატრული სახე რა და ფორმა, იდეაში საჯარო იმას რომ ხატავ, რა ქვია, სივრცეს, მანდ შეზღუდვები ბევრი გაქვს. ძალიან ძნელია მანდ ხელოვნებისკენ წაიყვანო, მაგრამ აი ამ დატვირთვას შეასრულებ ამ მისიას, ანუ გაალამაზე რა შენ საცხოვრებელ გარემოს, გინდა არ გინდა მე ამ ინტერესით გადავეყარე ძალიან ბევრ ნაშრომებს, მაგალითად სადაც ეს ბეტონი და ნაცრისფერისა ბათაშორის ედი რამას აქვს ეგ ნათქვამი რა, დღესდღეობით პრემიერ-მინისტრი ალბანეთის ადრე იყო მერი და ადრე იყო სუსუ ადრე მხატვარი და თავის მერობის დროს თავი ისე გამოიჩინა ადამიანმა რომ 5000 უკანონო ნაგებობა დაანგრია და თელი ტირანა მოხატა თან ხვის ხარჯზე EBRD-ის და სხვა ევროპული ფონდების ხარჯზე თან სხვათა შორის დაარღვია რაღაცეები რაც დაპირდა ისარქნა, მაგრამ თავისას წაადგა რა და კაი მაგალითია და რაღაცა როგორ გითხრა გასატა ვერ გავატარე ეგეთი რაღაცა და ჩაუჯექ მაგაზე თემა რა არის რომ სადაც ეს ნაცრისფერი კედლებია აი კოლევაში ესე ამბობს რომ შავი ტყავის ქურთუკიანი და სათვალიანი ტიპები მრავლდებიან, სადაც მიდის თამაში და ძალიან დიდ საზოგადოების ნაწილს მოსპობილი აქვს აი ამ არეაში თავის გამოტანა ან რეკრეაცია თუნდაც, ხო და სადაც მოხატულია კიდე პირიქით იქ ბავშვებიც არიან, ძაღლებსაც ასეირნებენ, ქალებიც არიან, მოხუცებიც დომინოს თამაშობენ და ანუ გავლენა აქვს. და რა მე მგონი მაგრა წაგვადგება ახლა რა ამ ფერულინას და ფული ჩვენ არ გვაქვს, მაგრამ ალბანეთზე ძალიან გატაკების არ უნდა ვიყოთ მე მგონი და როცა ოფიციალური ხდება და ვთქვათ მერია აფინანსებს, ან ოფიციალური დამფინანსებელი ყავს ამას, დამკვეთი ყავს. ამ შემთხვევაში ეს არ არის, რა თქმა უნდა, სტრიტარტის, აი გრაფიტის ის გაგება, რომლითაც დაიწყო, ხო, გრაფიტის ისტორია, თუნდაც ის 60-70-იანი წლების ცნობილი ტალღა. ამ შემთხვევაში გრაფიტი არსრულებს სახლების მოხატულობა, ვთქვათ, გარე სივრცეში შესრულებული ნამუშევრები. ეს უფრო არის თანამედროვე ვერსია საჯარო სივრცის დიზაინის. ეს შეიძლება იყოს თავისთავად კომერციული ხელოვნება და შეიძლება ემსახურებოდეს უბრალოდ დიზაინის შესრულებას. აქ დიზაინი არის მთავარი და განსაზღვრავს ზუსტად ამას. მირიან შენგელაია, ანარეკლების რეჟისორი. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ქართული სტრიტარტის ერთ-ერთი პიონერია. ოპერატორი და რეჟისორი, რომ ქუჩას ხატავს, ქუჩას ნამდვილად კინემატოგრაფიული სახე ენიჭება ხოლმე. ამას ადასტურებენ მიროს სტრიტარტები. ბაბილონის მაუში ვერ მიხვალ გაცთან ვერ ეთქვი რა გაწუხებს ზემოდან გიყურებ თან კორპორატიულ იერარქიასთან ეშლება იერარქია ბუმების კანონის ერთიდან მოდის ყველაფერი ერთთან მიდის კაცი მომხმარებელი კაცი ხმარობს რესურს კაცი არაფერს პრობს კაცს მუდმივ აჩურს კამპუს აი ხშირად ვილაპარაკია სხვათა შორის მე და მიროს მაგაზე რომ აი რა 10 წელი გავიდა და თქვა არტისტების რაოდენობა დიდად არ შეცვლა და წელს საქართველოს უბრალოდ ცნობადობა გაიზარდა სოფლიოში ჩვენ ქვეყანაზე და აი ხა ჩვენ მე როგორც ამ შოპის ჭრილში ხედავ თქვა ვინყიდულობს რეალურად მასალას და ეს 80% უცხოელები არიან.
ანუ ეგ იმას ნიშნავს, რომ რეალურად საქართველოს ეს ქვეყანა გახდა რაღაც გადასარბენი სხვა ტიპებისთვის და ლოკალები უფრო პასიურობენ. და ეს უბრალოდ არ ვიცი ჩვენ ხასიათშია რაღაც ანუ აი ზოგადად ინიციატივა გვაკლია ანუ ველოდებით ვიღაცა რომ რაღაცას ზამზარეულს მოგვიტანს ანუ არ არის საღებავი არ არის რაღაც პირობები არ არის რაღაცა ანუ არავინ არ მოგცემს ამას და არავინ არ მოგიგوارებს რა და თან მithundes რომ ხედავ რომ არავინ არ გიგوارებს შენ უნდა ადგე და შენ როგორც შეგიძლია ისე გააკეთო და ალბათ ეგ არის ინიციატივის პრობლემა გვაქვს Okay. Dr. Love is one of Georgia's first graffiti artists. Street art is still illegal in Tbilisi, so today the doctor heads underground. Okay. Bacha Khoperia დაიწყო მაისურებით. თუმცა მაისურზე გაკეთებული სტენსილიდან სტრიტ არტამდე როგორც ამბობენ ერთი ნაბიჯია. ბოლოს და ბოლოს ბაჩაც ქუჩის მხატვარი გახდა. 2015 წელს მოხვდი ბრისტოლში, მიწვეული ვიყავი ფესტივალზე, აფესზე. და აი მანდ ვაფშე სხვა მასშტაბები დავინახე, ანუ საერთოდ სხვა მასშტაბები იყო, ხარისხი დავინახე, როგორ არტისტები ერთმანეთთან როგორ ურთიერთობენ, ბევრი რამე საერთოდ სხვანაირად დავინახე. მეც რაღაც სხვანაირად დავიბუსტე, იმიტომ რომ რაღაც ისე გამოვიდა, რომ კარგად წავზდე იმ წელს და პრინციპში იმ წლის მერე მე იმის მაგივრად რომ პირიქით რაღაცა უფრო გავაქტიურებულიყავი, ანუ ჩემს სოლო პირად იმას უფრო ჩამოვშორდი და რაღაც დავიწყე ფიქრი ზოგადად უფრო თვითონ სცენაზე, რომ ამაზე თქვა უფრო მიგვექცია ყურადღება, იმიტომ რომ ზოგადად არტისტი ვერ განვითარდება თუ თვითონ სცენა არ არის მყარი და თქვა ამ სცენაზე მისი კოლეგები არ დგანან, ასე თქვა მყარად და ზოგადად ხარისხი არ იზრდება და ერთმანეთში არ ხდება კოლაბორაცია და ასე შემდეგ. I moved to Bristol in the early 80s, 1980s, and at that time Bristol had just come out of a really tough time of anger. ანთია ნიკოლსონი, მამუკა ჩაფარიძის მეუღლეა. სტრიტ არტის ისტორია ნამდვილად კარგად იცის და სხვებზე უფრო კარგადაც. რადგანაც გასული საუკუნის 80-იან წლებში ის ბრისტოლში ცხოვრობდა. I think it's quite a hard form to use as protest now because it is so popular and so easily done, you know. I mean, you see it more in the form of actual text as protest, you know, slogans, say on a motorway crossing bridge. We've had some prison protests from inside prison in the last few years. The prisoners have often very bad conditions, and in some cases the prisoners have taken over a part of the prison and climbed out onto the roof and managed to get hold of graffiti, you know, of spray or something, and will write graffitied slogans or protests, you know. And in that case, it's active and very powerful because it's very rough. It's not skilled. It's not an art form. It's a real means of communicating a protest, you know. ეს ყოველთვის იყო ყველაზე ისეთი დაბალი ხალხის სიტყვა რაღაც სისტემის წინააღმდეგ რა. და შესაბამისად ახლა ნუ არ ვიცი ხა სისტემა თუ რაღაცა გიკვეთავს რაღაც ცოტა შენ თავთან წინააღმდეგობაში მოდიხარ და ის არის. თუმცა დღეს უკვე ეს იმდენად ნუ სახელმწიფო იფიქრა ამაზე, ნუ როგორ თუნდაც როგორ ცოტა დაემორჩილებინა ეს ხალხი და რაღაც უკვე ეს გაჩნდა ეს ლეგალური კედლების ცნება, იქ ფესტივალები შემოიგეს, რომ როგორღაც რაღაც ეს გაეფორმა ურებინათ, თუმცა ანუ ტიპები არიან, ვინც მხოლოდ მარტო ლეგალურად ხატავენ, არიან ტიპები, ვინც ისევ სიტყვაზე თავისას აწვება და ძირითადად სტრიტ არტი გახდა ლეგალური. ყველგან ანუ აქვს აი ეგ სახე, რომ ძირითადად აკეთებენ ამას ლეგალურად და არც ინტერესდებიან, რომ რაღაც არალეგალურად გააკეთონ. ძალიან ბოლო პერიოდში ძალიან ისე ტენდენცია არის მონუმენტალისტური ანუ მურალები, დიდი ზომის ნახატები, რომელსაც უბრალოდ არალეგალურად ვერც გააკეთებ და ძირითადად ეს არის. ეს ხო ხელს შეუშლის განვითარებას ამ დარგისა, გააჩერებს. რა თქმა უნდა.
გააჩერებს. ან შეიძლება უკვე იყვნენ ისეთ მხატვრები, რომელმაც ჩაიქნეს ხელი, თქვას რომ ეს არ მინდა კონტროლის ქვეშ თუ იქნები, მაშინ რა აზრი აქვს სტრიტარტს? რა თქმა უნდა, თუნდაც ანუ ერთ-ერთი მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ცუდი ნაბიჯი იყო, რაც გადადგეს, რომ ჯარიმა გახდა 1000 ლარი. ნუ ეს წარმოუდგენელია 8000 ლარი გადაიხადა. ხო, და რაღაც შეიქმნა ლეგალური სიუცეები, ანუ ისე სათქმელად ამბობენ, რომ ლეგალური ადგილები არის, სადაც შეიძლება ხატო, მაგრამ იქაც კონტროლებადია, იმიტომ რომ რაღაც ისეთი რომ დახატო, რაც არ ჯდება იმ კონტენტშიაც თვითონ უნდა დაშლია ძალიან მარტივად. საეჭვოა დღეს კარგი მხატვარი ხელისუფლებას შეუთანხმდეს რა დახატოს კედლებზე. ცხადია მხატვრებს, რომლებიც კედლებს აფორმებენ, დალხენილი ცხოვრება არა აქვთ და დაკვეთებს ალბათ იღებენ კიდეც, მაგრამ დაკვეთა სხვა არის და ცხარელ კედელს რომ შეხედავ, მუზა მოგივა, მოგინდება რაღაც ლამაზი, ამ თუ გნებავთ რაღაც პროვოკაციული შექმნა, ამისათვის ხელისუფლებისგან ნებართვას არავინ იღებს. მაშინაც კი როცა ზუსტად იცი, შენს ნამუშევარს წაშლიან. როგორ რაღაცა არის ახლა უყურე რა, მოყვებიან რაღაცეებში, მაგრამ სიტყვაზე ახლა რო დავიწყებ ნოემბრიდან რაღაცის ლაპარაკს, ხო, რაღაცის დალაგებას. ხო შეიძლება ეს რომ ნაწილ დავალაგოთ, აუღელვებლად, წყნარად, ხო? და კი, არა, არც კი სამოვი, არა, ცოტა ეს ვაჟაზაზაევიჩი და რაღაცა ეგ სიტუაცია და მე ბრახან მაისი მოვა, ივნისი მოვა და ჩქარა და აი ეგეთ რაღაცეებში იმას შევიდ, მაგრამ არ ხო გეუბნები. კი, რეზულტატზე ვართ ორიენტირებულები რა, ნახდა და გვინდა ჭყალებში ვიტყვი, დუიაქე რო გავაგოროთ რა, გვინდა რომ ვიტყვით სიტყვა საქმეს დაემთხოს რა. მაგრამ აი როგორ რაღაცა იცი მაგალითად კულტურას მე მგონია რომ ამ შემთხვევაში სტრიტარტი არ უნდა ეხებოდეს რა. აი მერიის მხრიდან რა მე უფრო მგონია ინფრასტრუქტურას უნდა ეხებოდეს და უფრო დიდი დატვირთვა უნდა ქონდეს რა და მარტო კულტურის გადასაწყვეტი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ ვიმეორე აი კულტურული და მხატვრული ამ დატვირთვა ნაკლები აქვს რა, იმიტომ რომ მხატვრული არის გალერეაში, ან მართლა ღამე გამოდი, ფენნეიმი გაქვს, ინკოგნიტო ხარ და მართლა მძაფრი მესიჯი გაუში, მართლა ბოლომდე შეუზღუდავად შენი ქენი რა, შენი რისკის ხარჯზე, მაგრამ აი ეს დაგელაგონ, აქ მოგეთხოვება რაღაცა. პოლიტიკა აქვს ჩემი აზრით კალაძესი, რომ ვიღაცებს თქვა თავი მოაწონოს. თუ ფიქრობს რომ მართლა უნდა გაალამაზოს ქალაქი, მე ძალიან მომხრე ვარ მაგის, მაშინ ალბათ ეგეთ ცოტა ხარისხიანს რო გააკეთოს უკეთესია რა. მე არ ვარ წინააღმდეგი რო გაალამაზოს ქალაქი. სადაც ეგეთი ბნელი სივრცეები გაჩნდება, ყველგან მოუნდებათ მაგის გაკეთება, იმიტომ რომ ფული არ უჯდებათ იმდენი, რამდენი შეიძლება დაუჯდეთ. ვთქვათ, კეთილმოწყობა და თან ამ ხალხის აქტივობით და იმითი და ამ გრაფიტით უნდათ რომ რაღაცა შეცვალონ. ნუ ეხლა გასაგებია რა, რომ რაღაცა სივრცის თერაპიის ის არის რა, ხერხი არის და დაშვება ესეთ ადგილებში, სადაც აი აქ შეიძლება ხატვა, ვთქვათ, აი აქ არ შეიძლება, აქ რუსთაველზე არა, მაგრამ აი იმაზე კი ბატონო მიბრძანდით ხატეთ. ცუდი არ არის, სხვათა მეც გონია რომ აი რომ მიხვდნენ რა არის ამ არტის თქვათ მთავარი გზავნილი რა და აი მართლა მძიმე გარეუბნებში სადაც აი ტრაგედია რა ვიცი ძალიან მძიმე ის არის რა გარემო სოციალური სიტუაცია და იქ რომ მართლა გახურდეს ეს ხელოვნება იქნება მართლა კარგი და რაღაც ბევრს ალბათ თუ შველის რომ გამოვიდეს აი თქვათ უბრალოდ თქვა შდილიდან რა. თანამედროვე სტრიტ არტიც რომელსაც უკვე დამკვეთები ყავს და ესეთი კომერციული ხასიათი აქვს, ასევე არის ერთ-ერთი ესეთი გამოსავალი, რომ შევქმნათ, გადავასხვაფეროთ გარემო, შედარებით იაფი საშუალებებით. და გავხადოთ უფრო ესეთი მიმზიდველიც თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით და თუნდაც ამ გარემოში მცხოვრები ადამიანებისათვის. ერთხელ გავაკეთე სერია მქონდა ჩვენი 90-იანების პოლიტიკა, ჩავსვი რაღაც ამერიკულ 90-იანების პოპ-არტში, ნუ უფრო ძველში ალბათ 80-იანებში. მაგალითად, იქ რაც ყავს დახატული მერილინ მონრო რაც არის ყველაზე პოპულარული, ხო, პოპ-არტის, ის ჩვენ მერილინ მონრო მაგ დროს იყო ედვარდ შევარდნაძე. და ეს ედვარდ შევარდნაძე, ბრეტილბიან მაიკით არის
მაისურით არის ზუსტად რაღაც მერილინ მონროს ნაირად რაღაც პოპ-არტის სტილში და არ წაუშლათ, ეგ არ წაუშლათ, მაგრამ მეორე იყო აი ელვისი არის, ეგეც ვორჰოლის ნახატი არის ელვისის ამჯერ. ეგ მქონდა ჯაბა იოსელიანი იყო ჩოხაში და ეგ წაშალეს სახეები. ხო და ოღონდ ეგ არ ვიცი რა ნიშნით არ ვიცი მე შესაძლოა დავინტერესდებოდი ვინ შლის დაუდარაჯდებოდი. არა, მართლა საინტერესოა. მithumetes თუ ეს წაშლაც ამ პროცესის ნაწილად მიგაჩნია, მართლა საინტერესოა, ვინ ან თქვა ხატვის პროცესში, თვითონ ხატვის დროს, მუშაობის დროს ხომ არ მოსულან და დაუწყიათ თქვა. არა, იცი რა. არა, ამდენი ხნის განმავლობაში შემთხვევა არ კამათი, ანუ მქონია კამათი უბრალოდ ადამიანთან რომელიც ვერ ხვდება რას აკეთებ და მე რო უხსნი რას აკეთებ. ხო. ნუ ეს მე მგონია ლეგიტიმურია მაგი კითხოთ, რომ ვიღაცის სახლზე რო აკეთებ რაღაცას, რა თქმა უნდა შეგიკითხო რას ხატავ. ხო. მოდის კითხულობს და რო აუხსენი, მე გაბრუნდა წავიდა ამ პირიქით გიყურებ და რას. ანუ ისიც ყოფილა მაგალითად დამიხატავს რაღაც корпуსზე, εν რაოდენობა ადამიანს უთქვამს, რომ ეს კარგია და ვიღაც ერთს უთქვამს, რომ ეს ცუდია და ეს არ უნდა გაკეთდეს. და შემდეგ ანუ ერთმანეთში მოუგვარებიათ ეს პრობლემა, იმიტომ რომ ალბათ აქ რაოდენობამ გადაწყვეტა. როგორც წესი ისინი ვინც აობენ რომ კარგია, ალბათ აობენ რომ ალამაზია, ალამაზებს корпуს. კი, მაგრამ არიან ისეთები, რომელიც იდეასაც იგებენ ხომ. ცენზურის გამკაცრება მოსალოდნელია, მაგრამ ცენზორიც პროფესიონალი უნდა იყოს. აი პროფესიონალების დეფიციტის ფონზე, რასაც ქართული კულტურა და მithumetes ქალაქის ჩინოვნიკური ქსელი განიცდის, საეჭვოა ხელისუფლებამ თბილისის ყველა შენობის კედლის კონტროლი შეძლოს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სტრიტარტისტები შეიძლება ყველაზე უანგარო და ყველაზე თავისუფალი მხატვრები ცოტა შეშლილებიც კი ქალაქგარეთ გადაიხვეწონ და იქ იმუშაონ გარეუბანში აშენებული შენობების კედლებზე. და ცხადია მიწის ქვეშ, ჯურღმულში. მიწისქვეშა გადასასვლელებში, იქ სადაც სულ სხვა თბილისია, სხვა ხალხი. ახლა ის გაგვრჩება ვიკითხოთ, სადაა ნამდვილი სახე დღევანდელი თბილისისა. მიწის ზევით თუ ქვევით, წყდიათში, სადაც ადამიანებს უჭირთ, მაგრამ უფრო თავისუფლები არიან. Graffiti life, best life.